საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკა ცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 104-4-ზე. ძიუდოისტების პროტესტი გრძელდება. მათ ფედერაციის პრეზიდენტის დავით ქევხიშვილის სამუშაო ოთახიდან მისი სკამი გამოიტანეს, კარი აჭედეს და ქევხიშვილს თანამდებობიდან გადადგომისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდეს. რა გახდა ძიუდოისტებსა და ფედერაციის პრეზიდენტ შორის დაპირისპირების გამწვავების მიზეზი? რატომ აირჩიეს პროტესტის ეს ფორმა და რას გეგმავენ იმ შემთხვევაში, თუ ფედერაციის პრეზიდენტი თანამდებობას არ დატოვებს? დეტალები რამდენიმე წამში. და დღის კიდევ ერთი თემა. ნარკოპოლიტიკის სადაო რეფორმა და კონსულტაციები მართლ გუნდში. შეძლო თუ არა საპარლამენტო უმრავლესობამ პოზიციების შეჯერება. თვეების წინ შეჩერებულ კანონპროექტთან დაკავშირებით შეთანხმების მისაღწევა დეპუტატებს დრო 7 ივნისამდე აქვთ. ასევე დღეს აქტუალურ თემაში მოისმენთ, რა მოლოდინი აქვს პარლამენტის პირველ ვიცე-სპიკერს სტრასბურგის სასამართლომდე ერთი დღით ადრე, სადაც ოკუპაციიდან 10 წლის შემდეგ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს სამართლებრივი შეფასება მიეცემა. სახელმწიფოთა შორის დავის ფინალური ეტაპის საქართველოს სასარგებლო დასრულების შემთხვევაში, რა პოლიტიკურ და სამართლებრივ ბერკეტებს მიიღებს ქართული მხარე. აქტუალური თემის სტუმარი თამარ ჩუგოშვილი იქნება. ძიუდოისტების პროტესტი გრძელდება რამდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ. ძიუდოს ნაკრების წევრი ფედერაციასთან წევრები შეიკრიბნენ. ფედერაციის პრეზიდენტის სავარძელი გამოიტანეს, სამუშაო ოთახის კარი აჭედეს და დავით ქევხიშვილს თანამდებობის დატოვებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდეს. სპორტსმენთა პროტესტს საპარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გამოეხმაურა. შოთა ხაბარელმა დავით ქევხიშვილის მიერ მწვრთნელების გათავისუფლების შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას არასწორი უწოდა და ის ფიქრობს, რომ ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი დავით ქევხიშვილი დაკავებული თანამდებობიდან უნდა გადადგეს. ძიუდოისტების უნდობლობას კი ლეგიტიმურს უწოდებს. გსურდა მოგვესმინა დავით ქევხიშვილის პოზიციაც დღევანდელ გადაცემაში შევთავაზეთ სხვადასხვა ფორმატი, თუმცა ფედერაციის პრეზიდენტმა მონაწილეობაზე უარი განაცხადა და თქვა, რომ აქტუალური თემის სტუმარი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ მთელ გადაცემას მხოლოდ მას დააფუძნებთ. რა გახდა ფედერაციის პრეზიდენტსა და ძიუდოისტებს შორის არსებული დაპირისპირების გამწვავების მიზეზი, სწორედ ამას მოვისმენთ დღეს და რატომ აირჩიეს პროტესტის ეს ფორმა. ამ და სხვა შეკითხვებს მსოფლიოს პრიზიორი, ოლიმპიური პრიზიორი და ძიუდოს ნაკრების კაპიტანი ვარლამ ლიპარტელიანი, მსოფლიოს ჩემპიონი, მსოფლიოს მეორე პრიზიორი სამგზის, ევროპის ჩემპიონი, ევროპის ოლიმპიური ფესტივალის გამარჯვებული ავთანდილ ჭრიკიშვილი და ნაკრების წევრი ზებედა რეხვიაშვილი უპასუხებენ. ბატონებო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დამითმეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო ვარლამ, რამდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ განაახლეთ უკვე პროტესტი. შეკრებილი არის, რამდენი ჩვენთვის არის ცნობილი და გახდა რაღაც პერიოდის წინ ცნობილი უკვე სპეციალური კომისია, რომელიც დავით ქევხიშვილის საქმიანობას სწავლობს და იმ ბრალდებებს, რომელიც თქვენ გამოთქვით დავით ქევხიშვილის წინააღმდეგ. საინტერესო არის, რატომ არ დაელოდით კომისიის საბოლოო დასკვნას. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემოყურებელს. პირველ რიგში მადლობა თქვენ, რომ გამოგვიყავით და მოგვეცეთ საშუალება კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ამ თემებზე. ვრცლად, რაც შეეხება პროტესტის ამ ფორმას და ის რომ რამოდენიმე დღე ჩვენ გაჩერებულები ვიყავით გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ველოდებოდით პასუხებს კომისიისგან. იცით უმნიშვნელოვანესია სპორტსმენისთვის ერთი დღეც გაცდენილი რამოდენიმე კვირას უდრის და რამოდენიმე დღეს უდრის. აქედან გამომდინარე 20 დღის განმავლობაში ჩვენ ვერ ვახერხებთ ვარჯიშს იმის გამო, რომ დავით ქევხიშვილი იკავებს დაკავებულ თანამდებობას ფედერაციის პრეზიდენტის. რაც შეეხება იმას თუ რატომ გადავდგით ეს ნაბიჯი და რატომ გამოხატეთ პროტესტის ესეთი უკიდურესი ფორმა, კომენტარებიდან გამომდინარე იმ ადამიანებისგან, ვინც ფორმას რაც შეეხება ამაზე ოდნავ მოგვიანებით კითხავთ, მე ასეთი რამ მაინტერესებს, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, დღესდღეობით, ანუ ეს კომისია სწავლობს დავით ქევხიშვილის საქმეს, აი ამ მიმართულებით რა ხდება? კომისიამ პირველივე დღეს გააკეთა განცხადება, რამოდენიმე საათში, როდესაც ისინი შეკრებილები იყვნენ, მათ პირდაპირ დააფიქსირეს პოზიცია, რომ ისინი ფედერაციის მხარეს არიან, გამომდინარე იქიდან, რომ მათ ვერანაირი დარღვევა, ისინი პირდაპირ აფიქსირებენ ამას. იქ ადამიანები არიან, ისეთი ადამიანები, ვინც სპორტის სამსახურებში მუშაობენ, მათ პირდაპირ გაცნობიდან, სანამ გაიცნობოდნენ, მანამდე დააფიქსირეს თავიანთი აზრი. სპორტის კომიტეტში უშუალოდ ვინც არიან წარმომადგენლები, თავიანთი აზრი, ეს პირადი აზრია, რა თქმა უნდა, მათი და მე პირადი აზრის დაფიქსირებას არავის არ უსწრებს. ისო დავით ქევხიშვილი არ უნდა გადამდგარიყო დაკავებული თანამდებობიდან. როდესაც გაცნობილის კი არ იყვნენ იმ პროცესებს, რა პროცესებიც მიმდინარეობდა თვითონ შიდა სამზარეულოში, აქედან გამომდინარე ჩვენ თვლით და სპორტსმენები თვლით, რომ მათი აზრი მიკერძოებულია დავით ქევხიშვილის სასარგებლოდ. ჩვენ უნდობლობას უცხადებთ კომისიას, გამომდინარე იქიდან, რომ მათ თქვეს 2 დღე დაახლოებით ან 3 დღე მაქსიმუმ, კიდევ ვიმეორებ დაახლოებით 1 კვირაზე მეტია. ვინ უნდა შეისწავლოს დავით ქევხიშვილის მისამართი თქვენი ბრალდებები, იმისთვის რომ თქვენ იყოთ კმაყოფილები და ნდობა გამოუცხადოთ ამა თუ იმ ჯგუფს. ბრალდებებს კიდევ ერთხელ ხას გავუსვამ და კიდევ ერთხელ ქართულ გულშემატკივარს ვიტყვი, რომ ჩვენ არავის არ დაგვიბრალებიო, რომ ვინმე რაიმე თანხა სახში წაიღო, ან რაიმე კორუფციულ
სქემას ჰქონდა ადგილი, ჩვენ პირდაპირ დავაფიქსირეთ და ეხლაც ვიზახი, რამდენად სწორად იხარჯებოდა ის თანხები, რომელიც სპორტსმენებისთვის იყო განკუთვნილი, რამდენად სწორი იყო მიზნობრიობა, როდესაც სპორტსმენი შეკრებაზე ვერ მიდის, როდესაც სპორტსმენის პრობლემა აქვს შეჯიბრზე წასვლის იმის გამო, რომ თურმე სახსრები არ არის ფედერაციაში და ამ დროს ფედერაციის პრეზიდენტი სულ სხვა არგუმენტს იძახის, რომ თურმე მას დაახლოებით 9 მილიონამდე ანგარიშს ეუდევს. აი ეს ვიკითხეთ ჩვენ და ეს კითხვები დავსვით. იქ არ ყოფილა იმაზე საუბარი, რომ ვინმე ჯიბეში ჩაიდო თანხა და სახში. ჭრიკიშვილი ამბობს, რომ 9 მილიონამდე ანგარიშს. კი, მან პირდაპირ განაცხადა, რომ მას ოლიმპიური ლიცენზიებიდან ჩაიწყული თანხის უმრავლესი ნაწილი ანგარიშს ეუდევს. როდესაც ჭრიკიშვილი შეჯიბრზე ვერ მიდის და შეკრებებზე ვერ გადის წლის დასაწყისში, როდესაც მხოლოდ 3 სპორტსმენი მიემგზავრება ავსტრიაში შეკრებაზე და ფედერაციას უამრავი თანხა ანგარიშს ეუდევს, აი ეს კითხვის ნიშნები დავსვით. ჩვენ და ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ ვერც ერთისგან. ის რომ კომისიის წევრები გამოდიან და აფიქსირებენ პოზიციას, რომ აბერანაირი დანაშაული ვერ ნახეს, პირდაპირ ვიზახი, ეს პირდაპირი დანაშაულია, პირდაპირ არის მიმართული იმისკენ, რომ სპორტსმენებს შეუშალონ მომზადებაში ხელი, როდესაც გასაგებია ვარლამ ზებედა თქვენ დავკითხოთ პროტესტის ფორმაზე ამ შემთხვევაში გამოიტანეთ სკამი დავით ქეხვიშვილის ოთახიდან სამუშაო ოთახიდან შემდეგ აჭედეთ კარი სამუშაო ოთახის საინტერესო არის აი პროტესტის ეს ფორმა თქვათ რამდენად მართებული არის როგორ ფიქრობთ ნუ გამომდინარე იქიდან მინდა ხაზი გაუსვა ვარლამის თქმას რომ ანუ პირადი აზრები თქვეს პიროვნებებმა ჩვენ ვფიქრობთ ჩემი სუბიექტური აზრია რომ მათ უფლება არ ქონათ რომ თავიანთი პირადი აზრია თქვა რადგან ისინი კომისიის წევრები არიან და სანამ არ დაიდება ის დასკვნა კომისიის ხო მან არანაირი პირადი აზრი არ უნდა გამოხატონ ისინი არიან საჯარო მოხელეები და მათ სანამ დამთავრების შემდეგ უნდა განაცხადონ ეს ყველაფერი და პირადი აზრი შეუძლიათ შემდეგ დააფიქსირონ ამასთან დაკავშირებით რაც შეეხება რაც ჩვენ გავაკეთეთ დღეს ყველაზე ნაკლებად ჩვენ გვინდოდა ეს მომხდარიყო რატომ აირჩიეთ პროტესტის ეს ფორმა? გამომდინარე იქით რომ უნდობლობა იყო კომისიის მიმართ, ნუ ყველას მიმართ იყო პირდაპირ ვთქვათ უნდობლობა აქ, იმიტომ რომ ამდენი ხანი უკვე ერთვე გრძელდება. ნუ როგორ არავინ არ დაინტერესდა, აი ბიჭებო, აი რა გიჭით, აი რატო ხდება ესეთი რაღაცა, ხო? ეს ხო ოლიმპიადური ლიცენზიები დაიწყო. უკვე სოფლიო ჩემპიონატის კარს მოგვადგა, ხო? ერთი თვია თითქმის აღარ უარჯიშობს გუნდი. გამომდინარე იქით მივმართეთ ესეთ ხერხს, რომ დაუფიქსიროთ ყველას, რომ არანაირი მოლაპარაკებას აქ აზრი აღარ აქვს. გამომდინარე იქიდან არ აქვს მოლაპარაკება. არანაირი აზრი აღარ აქვს, რადგანაც ჩვენი მხრიდან ძალიან ბევრი ნაბიჯი იქნა გადადგმული, მაგრამ არ იყო მათი მხრიდან შემხოდრი ნაბიჯები. მათი მხრიდან მხოლოდ ზურგი გვაქციეს მათ. ყველა ნაბიჯის გადადგმაზე. ნუ რაც შეეხება ამას არ მივესალმებოდით, მაგრამ რაც მოხდა ხალხისთვის დასანახად, რომ ჩვენი პრეზიდენტი დავით ქეხვიშვილი აღარ არის. ამ გუნდის პრეზიდენტი აღარ არის და აღარ იქნება აღარასოდეს. აი ეგ ცოტა უხერხული ფორმით გამოხატეთ სამწუხაროდ. დღეს გამართულ აქციაზე ფაქტობრივად ფედერაციის წარმომადგენლები არ გამოჩენილან, დაახლოებით 20 დღეა ხომ, რაც ძიუდოისტებმა ვარჯიში შეწყვეტეთ. მე რა ინფორმაციაც მაქვს ყოველ შემთხვევაში. მთელი აი ამ ხნის განმავლობაში კომუნიკაცია ნამდვილად არავის მხრიდან არ ყოფილა თქვენი მისამართით, არავინ დაინტერესებულა თქვა თქვენი მოთხოვნა მოლაპარაკებაზე არავინ არ წამოსულა მათგან. ასე თქვა ჩვენგან იყოს რაღაც ნაბიჯები გადადგმული, რაღაც შეთავაზებები იყო, მაგრამ ამას რა თქმა უნდა იქიდან არ მოყვა არაფერი. ანუ როგორც თვითონ უნდათ ისე უნდა იყოს ყველაფერი ჩვენ არავინ არის პრეზიდენტი არის პრესამსახური არავინ არ გამოსულა აი კიდევ ვიზახი ჩვენი მხრიდან იყო რაღაც დათმობაზე წასვლა ნაბიჯი გადადგმული მაგრამ იქიდან ესეთი არაფერი არ ყოფილა მრავალჯერ ძალიან სამწუხაროა ვარლამ ბაქოში დაგეგმილი მსოფლიო ჩემპიონატი რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით თქვენ განაცხადეთ რომ თუ დავით ქეხვიშვილი არ დატოვებს თანამდებობას დაკავებულ თანამდებობას თქვენ უარს სიტყვით ბაქოში წასვლაზე და აი ამ ჩემპიონატში მონაწილეობის მიღებაზე ეს ჩვენთვის ყველასთვის ქართველი გულშემატკივრისთვის ყველა ძიუდოს მოყვარულისთვის ყველა იმ ადამიანისთვის ვისაც გული შესტკივა ძიუდოზე იქნება ძალიან სამწუხარო და მართლაც სავალალო მდგომარეობა იქნება მე იმედი მაქვს რომ კიდევ ვიმედოვნებ რომ ის ადამიანები მიიღებენ ღირსეულ გადაწყვეტილებას და არ დაღუპავენ ქართულ ძიუდოს რა თქმა უნდა ჩვენ ვაგრძელებთ პროტესტს ჩვენ არ ვაპირებთ მასთან ერთად მუშაობას იმიტომ რომ აზრი არ აქვს წლების განმავლობაში უამრავჯერ ქონდა ეს პრობლემები დაფიქსირებული ჩვენ და ვერც ერთმა ადამიანმა ვერ მოგვიგვარა ეს პრობლემები წლების განმავლობაში გრძელდებოდა იყო რაღაც ნაბიჯები გადადგმული კონკრეტული ადამიანების მხრიდან და დროებით მოხდა შეჩერება ამ დაძაბულობის დღეს უკვე უკიდურეს ზომას მიაღწია ამ პროტესტის ფორმამ ამ დაძაბულებამ და მე ვფიქრობ ერთად მუშაობა გამორიცხულია აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვაპირებთ დადამზე შესვლა სანამ დავით ქეხვიშვილი ფედერაციის პრეზიდენტის პოსტს იკავებს და ფიქრობ
ძალიან მალე უნდა დასრულდეს ეს ყველაფერი, ძალიან მალე უნდა მიიღოს. მას კიდევ აქვს იმის შანსი, რომ არ დაღუპოს ქართული ძიუდო და არ გადააყოლოს რაიმე პირადული ინტერესი ქართული სპორტი, ქართული პირადული ინტერესი, რა პირადული ინტერესი ის, რაცაც ქვია ერთპიროვნული მმართველობა, ერთპიროვნული გადაწყვეტილებები, სხვისი აზრის არ გათვალისწინება ფედერაციაში, რაც სამხდენი ხნის განმავლობაში ვსაუბრობდი, თავის დროზე წარმატებული მწვრთნელების განთავისუფლება და მოყვანა თავის მეგობრების ფედერაციაში მან პირდაპირ აღიარა ეს, როგორც ბატონი შოთა ხაბარელი ბრძანებს. ეს არის ის პრობლემები და მეგობრობის მოყვანა სანდოობის საკითხით ხომ არ იყო განპირობებული. ნუ ეგ თვითონ უნდა გასცეს ამ ყველაფერს პასუხი, რატო გადადგა ეს ნაბიჯი, როდესაც ევროპის საუკეთესო მწვრთნელი იყო გუნდში და როდესაც საუკეთესო შედეგი ჰქონდა გუნდების განმავლობაში, რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება, რა აუცილებლობა იყო იმისა, რომ ეს რადიკალური ესეთი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც სპორტსმენებთან კონსულტაცია მას არც გაუვლია და ჩვენ პირიქით მივედით მასთან და უთხარით, რომ არ გადაედგა ეს ნაბიჯი და ძიუდო არ დაეყენებია იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაში არის, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ეს ჩემი პირდაპირი მოვალეობაა, ჩემი გადასაწყვეტია, თქვენ გაქვთ თქვენი საქმე, თქვენ უნდა იჭიდაოთ და თქვენ არ გაქვთ უფლება ჩაერიოთ, ლეგიტიმური უფლება ჩაერიოთ, უბრალოდ ჩვენ როგორც ოჯახის წევრები მივედით და ვთხოვეთ მას, რომ არ გადაედგა ეს ნაბიჯი, მაგრამ მან როგორც დავაკონკრეტეთ, ეგან ისევ ერთპიროვნული გადაწყვეტილება მიიღო და ისევ იმიზეც აიყო და რაგისაც დავით ქეფხიშვილის გარდა არიან გულშემატკივრები, რომლებიც გვიყურებენ, დარწმუნებული ვარ ახლაც გულშემატკივრობენ და ძალიან მნიშვნელოვან, ისეთივე მნიშვნელოვან შედეგებს ელოდებიან თქვენგან ძიუდოისტებისგან, როგორცაც ამას იღებდნენ წლების განმავლობაში. თუ თქვენ დავით ქეფხიშვილი თუ არ გადადგა თანამდებობიდან და თქვენ უარი განაცხადეთ აზერბაიჯანში წასვლაზე, რამდენად მართებული იქნება ეს გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ? ეს იქნება ძალიან სამწუხარო პირადად ჩვენთვის, ჩვენი თითოეული ოჯახის წევრისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც გული შესტკივა ძიუდოსთვის, მაგრამ უბრალოდ უნიშნელოვანესია გაგრძელება. თუნდაც აი ამ მიზეზით ამ ჩემპიონატის ჩაგდება ძიუდოისტების მხარეს. ფაქტიურად გაგრძელება შეუძლებელი, არ გვეძლევა მუშაობის საშუალება, არ გვეძლევა განვითარების საშუალება. როდესაც სპორტსმენი ემზადები რაღაცისთვის და იქ უამრავი პრობლემა გაქვს, ფიქრობ იმაზე თუ როდის სახვიდე შეკრებაზე, ფიქრობ იმაზე თუ რა გეგმით ივარჯიშო, ფიქრობ იმაზე თუ მონაწილეობას მიიღებ ტურნირზე, მონაწილეობას მიიღებ შეკრებაზე, როდესაც ამის ფიქრი იგიწევს. ფაქტიურად შეუძლებელია იქ უკვე შედეგზე და ვარჯიშზე ფიქრი. უამრავი პრობლემებია ფედერაციაში. ეს საკითხი მნიშვნელოვნად გადაწყვეტილია თუ თქვათ ექვემდებარება განხილვას. ეს საკითხი მნიშვნელოვნად გადაწყვეტილია თუ დავით ქეფხიშვილი ფედერაციის პრეზიდენტი იქნება, ჩვენ არ ვაპირებთ ვარჯიშის გაგრძელებას და ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთ ტურნირში მონაწილეობის მიღებას და არც ერთ შეჯიბრზე მონაწილეობის მიღებას. მე კიდევ ვიძახი, ეს არის უკიდურესი ფორმა, ჩვენ უბრალოდ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, ნათელი მაგალითი იყო ევროპის ჩემპიონატის შედეგი. ჩვენ არ ვიძახით, რომ ამ შედეგის გამო ვაპროტესტებთ ამ ყველაფერს და იქ ხალხმა რაღაც ისეთი მოგაკერა. თუმცა ამ შედეგთან დაკავშირებით ამ შედეგთან დაკავშირებით არის ლაპარაკი, რომ თითქოს სპორტსმენებმა სპეციალურად წააგეს მე 1000 შე რა უგნიშნეს და კიდევ ვიძახი, რომ გამორიცხული ესეთი რაღაცა ჩვენ არც ერთი სპორტსმენი ჩვენ ქვეყანას არასოდეს არ უღალატებთ და არასოდეს პირადულ ინტერესს არ დავაყენებთ არანაირი მიზნისთვის. ჩვენ ყოველთვის ვემსახურებოდით და ვემსახურებით ჩვენ ქვეყანას. ეს იქნება სპორტი, ეს იქნება რაიმე სხვა სამსახური, ეს იქნება რიგითი ჯარისკაცის როლი, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ჩვენი ქვეყნის დამცველები და ყოველთვის დავიცავთ გულშემატკივრის და ხალხის ინტერესს. ზებედას მინდა ვკითხო ამჯერად ქეფხიშვილთან მიმართებაში მაინტერესებს არის თუ არა ნაკრების შერცულოვნება, ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ ნაკრების რამდენიმე წევრი ეს არის ვაჟა მარგველაშვილი და ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა შავდათუაშვილი იაპონიაში იმყოფებოდნენ შეკრებაზე. Ну, რა თქმა უნდა, ერთსულოვნება ამ აზრის გარშემო უტრიალებს ყველა გუნდში არის ერთსულოვნება ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ ეს ბიჭები ვარჯიშს აგრძელებენ, იაპონიაში არიან. Ну, ისინი ჩვენ ამ ფორმით გამოხატავთ, ისინი იაპონიაში არიან, აგრძელებენ ვარჯიშს, მაგრამ აზრში ეს თქვენი თანამოაზრეები არიან. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთად გავიარეთ ეს ყველაფერი, ვარლამთან ერთად, როდესაც კაპიტანმა თქვა, რომ მე გუნდის სახელით ვაკეთებ ამ განცხადებას, მათთან შეთანხმება, თითოეულ გუნდის წევრთან იყო ეს ყველაფერი შეთანხმებული. ბეკაგვინიაშვილი ასევე. ასევე ბეკაგვინიაშვილი კი ყველა არჩანს შეკრებებს და იმიტომ გეკითხებით. კი, ყველანი იზიარებენ, მათ ერთად ვიყავით, გავიარეთ ეს აზრი, შეუჯერდით ამაზე და შემდეგ გააკეთა ვარლამმა ეს განცხადება. თორე ვარლამი ერთი ნაკრების წევრიც რომ ყოფილიყო სხვა აზრზე დარწმუნებული ვარ და არც ერთი არ გავაკეთებს განცხადებას. ერთი ადამიანის კი რომელსაც თქვენგან განსხვავებული პოზიცია აქვს. კი, მოგახსენეთ, აზრი სხვა არ აქვს. ჩვენ სანამ ამ ნაბიჯს გადავდგამდით, თითოეულ სპორტსმენთან ქონა კონსულტაცია გავიდა თითოეულ ადამიანთან, ეს გადაწყვეტილება არ იყო მხოლოდ ერთ დღეში მიღებული, რამოდენიმე დღის განმავლობაში ამაზე ვშელობდით და ვსაუბრობდით სპორტსმენები, ის ადამიანები, ვინც დღეს ნაკრებში არიან და ის ადამიანები, ვინც ქმნიან ძიუდოს, აბსოლუტურად არც ერთ ადამიანს არ გააჩნდა განსხვავებული აზრი. უბრალოდ პროტესტის გამოხატულების ფორმა იყო განსხვავებული. ისინი ფიქრობდნენ, რომ რამოდენიმე სპორტსმენი რომ ვერ გამოჩნდებოდნენ მედიასთან, ვერ გამოჩნდებოდნენ ტელევიზორში. ალბათ ისინი თავის დროზე გასცემენ ამას პასუხს, მაგრამ არც ერთი სპორტსმენისგან არ ყოფილა განსხვავებული აზრი, რომ დავით ქეფხიშვილი უნდა დარჩენილიყო დაკავებული თანამდებობაზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი. გასაგებია, ავთო, ბოლო წლების განმავლობაში ძიუდოს ფედერაციებს შორის სახელდებოდა ყოველთვის როგორც საუკეთესო, როგორც გამორჩეული და აი ასე შემდეგ.
ასეთ მოკლე დროში ეს სწრაფი ცვლილება პოზიციების რამ განაპირობა ეს შეკითხვა ჩდება ბუნებრივია. ანუ ადრე იყვნენ მწვრთნელები, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ფედერაციას და ამ მწვრთნელების ასე ვთქვათ ჩხუბის ფონზე და ძალისხმევით ხდებოდა ჩვენი ზბორებით და შეკრებებით ასე ვთქვათ და შეჯიბრებით უზრუნველყოფა. მწვრთნელები როდესაც შეცვალა ვისულიყავით არა, ანუ ქეხვიშვილთან ჰქონდათ დაპირისპირება, რომ ბიჭებს უფრო მეტი ჰქონდეთ და მან როდესაც შეცვალა და მეგობრები მოიყვანა, ის მეგობრები უკვე აღარ უპირისპირდებოდნენ და მიუშვეს ბოლომდე და ბოლომდე აკეთებდა თავის საქმეს და იგი არ ვიცი ფედერაციების რატომ იყო ხოლმე დასხებული შეიძლება იმიტომ რომ რაღაცა პროექტებს აკეთებდა, მაგრამ როგორც ასეთი პროექტების გარდა თქვენი უკმაყოფილება ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე არ მოусვენია მაყურებელს. მაყურებელს გარეთ არ გამოქონდათ 2000 წლებია დაწყებული 2013 წლიდან დაწყებული პირადად მე 2016 წელს ძალიან დიდი დაპირისპირება მქონდა ოლიმპიადის წინ. შემდეგ 2017-ში შეჯიბრის ჭიდაობა გვინდა და წონა შევიცვალე მოგეხსენებათ და ასე ვთქვათ, მინდოდა რაღაც ტურნირის ჭიდაობა, ის შემდეგაც პასუხი მივიღე, რომ სხვაებსაც მოუნდებათ და თანხები არ არის, ვარლამსაც უნდოდა, იგივე მარგველაშვილს უნდოდა, პაპინაშვილს უნდოდა, ამ შეჯიბრებს წასვლა ვერ წავედით, წელს ორი შეკრება გამოვტოვე, ერთი შეკრება მსგავსი. არსებობდა, თუმცა გადაწყვეტეთ, რომ აი ბოლო პერიოდში. კი, აი დაუბრუნდები, კიდე რო თქვით, იმას რას ეუბნებით, რომ ჩვენი გულშემატკივრის აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ესე გაგრძელებას უბრალოდ აზრი არ აქვს. თუ გინდა რომ ტოპ 10-ში მაინც იყო და ანუ პირველი ნომრობაზე ქონდეს პრეტენზია, უნდა უზრუნველყოფილიყო შეკრებებით და მომზადებით. თუ არ მოემზადე, ასე ვთქვათ, აიყვანე მაშინ ქუჩიდან და აჭიდავე ვინმე მომზადებლად. უბრალოდ აზრი აღარ აქვს. სწავლებას 10-ში თუ ვერ მოხდი და კი რა თქმა უნდა ეს იმას აზრი არ აქვს და ნათელი მაგალითი გასაგებია ვარლამ იმ შემთხვევაში თუ დავით ქეფხიშვილმა არ დატოვა თანამდებობა საინტერესოა რას გეგმავთ შემდეგ უკვე თუ გაქვთ ჩვენ მოაგრძელებთ ჯანსაღ პროტესტს რა თქმა უნდა არანაირი დაპირისპირება არანაირი ზალადობა ყველა წინააღმდეგი ამის და ყველა გულშემატკივარს მოუწოდებს რომ თავი შევიკავოთ ემოციებისგან და უბრალოდ გამოვხატოთ ის პროტესტი რასაც ქვია ბრძოლა თავისუფლებისთვის და ბრძოლა იმისთვის რომ განთავისუფლდეთ ძიუდო ერთპიროვნული მმართველობისგან ჩვენ მიმართავთ ამ პროტესტს ჩვენ გვერდით დგას მხოლოდ გულშემატკივარი და ის ადამიანები, ვისაც ძიუდო უყვარს და ვისაც გული შესტკივა ამ ყველაფერზე, არანაირ პოლიტიკურ ფაზაში არ გადავალთ და ეს არ არის ჩვენი მიზანი და გამორიცხულია ის რომ რომელიმე სპორტსმენს რაიმე დავით ქეფხიშვილმა ახსენა დღეს ჩემთან საუბრისას პოლიტიკური კონტექსტი სხვათა შორის. კი, რა თქმა უნდა, არის უამრავი ლაქა უამრავი ტალახის როლ ამასთან დაკავშირებით და მე პირადად და ეს სპორტსმენები პირადად გარანტიას გაძლევთ იმის რომ არანაირი პოლიტიკური ძალა არ დგას ვერც დადგება ჩვენს უკან იმიტომ რომ ჩვენ ვემსახურებით მხოლოდ იმას იყოს ჯანსაღი სიტუაცია ძიუდოში და იყოს ისეთი პირობები რაზეც საუბრობენ სპორტსმენები რაც იდეალური იქნება ყველა ასაკობრივი ჯგუფისთვის ეს იქნება დიდების ნაკრები ახალგაზრდების ნაკრები თუ ქალთა ნაკრები რაც შეეხება იმას რომ იყო გაჟღერებული რომ რომელიმე სპორტსმენს რაიმე თანამდებობა უნდა რომელიმე სპორტსმენს თავისთანებება უნდა და რაიმე სკამისთვის იბრძვის ეს არის სრული აბსურდი და სრული სირცრუე არ შეესაბამება ეს იმართლეს მეგობრებო და ყველა გულშემატკივარს ვეუბნები ამას და გარანტიას ვაძლევ იმისა რომ როდესაც ეს მოვლენები დასრულდება პირობას ვდებ რომ არც ერთი სპორტსმენი მოქმედი სპორტსმენი არანაირ თანამდებობას არ დაიკავებს ისინი გააგრძელებენ ვარჯიშს ისინი გააგრძელებენ საქართველოს ღირსების დაცვას და მთელი გულით და მთელი მონდომებით ჩვენი ქვეყნის ღირსებას გავიტან ჩვენი ქვეყნის გარეთ. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის მე მაინც იმედს ვიტოვებ რომ მოლაპარაკება გაიმართება და კონსენსუსს მიაღწევთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ სტუდიაში სტუმრად აქტუალური თემის შეკითხვებს მსოფლიოს პრიზიორი ოლიმპიური პრიზიორი და ძიუდოს ნაკრების კაპიტანი ვარლამ ლიპარტელიანი, მსოფლიო ჩემპიონი, მსოფლიოს მეორე პრიზიორი სამგზის ევროპის ჩემპიონი ევროპის ოლიმპიური ფესტივალის გამარჯვებული ავთანდილ ჭრიკიშვილი და ნაკრების წევრი ზებედა რეხვიაშვილი პასუხობდნენ. რამდენიმე წამში უკვე თამარ ჩუგოშვილი უპასუხებს აქტუალური თემის შეკითხვებს და გავარკვევთ ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში შედგა თუ არა მმართველი გუნდის წევრებს შორის შეთანხმება და რას მისცემს ქართულ მხარეს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების ქართული მხარის სასარგებლოდ მიღება საქმეზე, რომელშიც საქართველოს რუსეთს ევროკონვენციის 8 მუხლის დარღვევაში ადანაშაულებს. დეტალები რამდენიმე წამში. ნარკოპოლიტიკის სადაო რეფორმა და კონსულტაციები მმართველ გუნდში. შეძლო თუ არა საპარლამენტო უმრავლესობამ პოზიციების შეჯერება. თვეების წინ შეჩერებულ კანონპროექტთან დაკავშირებით შეთანხმების მისაღწევა დეპუტატებს დრო 7 ივნისამდე აქვთ. ასევე დღეს აქტუალურ თემაში მოისმენთ, რა მოლოდინი აქვს პარლამენტის პირველ ვიცე-სპიკერს სტრასბურგის სასამართლომდე ერთი დღით ადრე, სადაც ოკუპაციიდან 10 წლის შემდეგ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს სამართლებრივი შეფასება მიეცემა. სახელმწიფოთა შორისი დავის ფინალური ეტაპის საქართველოს სასარგებლო დასრულების შემთხვევაში, რა პოლიტიკურ და სამართლებრივ ბერკეტებს მიიღებს ქართული მხარე. დეტალები რამდენიმე წამში.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღის აქტუალურ თემად რჩება ნარკოპოლიტიკა. ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები მმართველ გუნდში დღეს კიდევ ერთხელ გაიმართა. საპარლამენტო უმრავლესობა ნარკოპოლიტიკის სადაო რეფორმაზე პოზიციების შეჯერებას გაფართოებულ შეხვედრაზე შეეცადა, შედგა თუ არა შეთანხმება, დეპუტატებს შორის არსებობს თუ არა კონსენსუსის მიღწევის შანსი და ნარკოპოლიტიკის გահუმანურების პარალელურად ნარკორეალიზატორებთან მიმართებაში იგეგმება თუ არა კანონის გამკაცრება. ჩვენ შეკითხვებს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილი უპასუხებს. ქალბატონო თამარ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში. სტუმრად, დღეს გაიმართა ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით უკვე შეხვედრა, რაც მთელი დღის განმავლობაში განცხადებების გახდა ცნობილი. მაინტერესებს თუ შედგა გარკვეულ საკითხებზე მაინც, გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით მაინც შეთანხმება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. უკვე საკმაოდ დიდი ხანია, რაც ნარკოპოლიტიკაზე საუბარი და დავა მიმდინარეობს და ვიცით რომ არის განსხვავებული პოზიციები და ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ თემა თვითონ არის ერთის მხრივ ძალიან საფრთხილო, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, ფრთხილი ზღვარის დაცვა. ეს ეხება დოზებს და ყველა ნარკოტიკის კრიმინალიზაციას. ანუ ნარკოპოლიტიკის რეფორმაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ის შედგება რამდენიმე კომპონენტისგან. ანუ პირველ რიგში ჩვენი ამოცანები რა არის, ამ სახელმწიფოს ამოცანა და მიზანი რა არის? ერთის მხრივ ბუნებრივია და მთავარი ამოცანა ყოველთვის არის ის, რომ ზიანი, რომელიც ნარკოტიკების მოხმარებას მოაქვს საზოგადოებაში, ეს ზიანი შემცირდეს, მით უმეტეს ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელსაც თაობები გვახსოვს უკვე, რომელსაც გამოვლილი აქვს სამწუხაროდ ნარკო დამოკიდებულებისგან სხვადასხვა ტიპის პრობლემები, მათ შორის ფატალური და ძალიან მძიმე დასასრულები ზოგიერთ შემთხვევაში და ამოცანა არის ის, რომ პირველ რიგში ბუნებრივია შემცირდეს ზიანი, შემცირდეს ნარკოდამოკიდებულ ადამიანთა რაოდენობა, მოხდეს პრევენცია და ჩვენ არ გაგვეზარდოს ქვეყანაში ნარკომომხმარებელთა და ნარკოდამოკიდებულთა რაოდენობა. შესაბამისად, ამას რამდენიმე კომპონენტი აქვს. ეს რამდენიმე კომპონენტი არის ყველაზე ცხადი და მკაფიო და ნათელი არის ის, რომ ნარკორეალიზაცია არის მძიმე დანაშაული და ამ მძიმე დანაშაულისთვის უნდა იყოს შესაბამისად მძიმე სასჯელი, სისხლის სამართლის მძიმე საპატიმრო, ასე ვთქვათ, სასჯელები და ზუსტადაც რომ საკმაოდ რეპრესიული მეთოდებით უნდა ებრძოდეს სახელმწიფო ნარკოტიკების რეალიზაციას. რაც შეეხება ნარკომოხმარებას, ხომ? ანუ ადამიანებს, რომლებიც არიან ან დამოკიდებულები, ან მოიხმარენ ნარკოტიკებს. ჩვენ წლების განმავლობაში გვქონდა პოლიტიკა, როდესაც ისევე როგორც ნარკორეალიზაციას და სხვადასხვა ფორმით ნარკოტიკების ფლობას ან გავრცელებას, ნარკოტიკების მოხმარებასაც სახელმწიფო ებრძოდა ასევე რეპრესიული მეთოდებით, ანუ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობით, საპატიმრო სანქციებით და ასე შემდეგ. ჩვენ სამწუხაროდ როგორც ქვეყანას ამან არ მოგვიტანა ზიანის შემცირება, ჩვენ არ მოგვიტანა, ასე ვთქვათ, მკლება ნარკოდამოკიდებული ადამიანების რიცხვში და თან რაღაცა გარკვეული პროცესებიც მიდის, გარკვეული ევოლუციაც არის, საკონსტიტუციო სასამართლოც გარკვეულ გადაწყვეტილებებს იღებს და ჩვენ მოცემულობა და რეალობა ქვეყანაში გვეცვლება. სახელმწიფოს ეხლა უჩნდება უკვე სხვა ტიპის პასუხისმგებლობები. სახელმწიფოს უჩნდება პასუხისმგებლობა, რომ ნარკოდამოკიდებულ ადამიანზე იზრუნოს და კონდეს მის მიმართ უფრო ჰუმანური მიდგომა. და თვითონ ესეც საკმაოდ ესეთი კომპლექსური საკითხია. ანუ ჩვენ თანხმდებით რამდენიმე საკითხზე და დღევანდელ შეხვედრაზეც, ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაუახლოვდით გადაწყვეტილების მიღებას და ალბათ შეიძლება ერთი ან ორი დამატებითი შეხვედრა დაგვჭირდეს, ვიდრე საბოლოო ჯამში შევთანხმდებით და წინ წავწევთ კანონპროექტის განხილვის პროცესს. თანხმდებით ყველა იმაზე, რითიც მე დავიწყე საუბარი, რომ ნარკორეალიზაცია არის მძიმე დანაშაული, რომელსაც ჭირდება შესაბამისი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. პრინციპში ვთანხმდებით იმაზე, რომ ნარკოდამოკიდებულ ადამიანთან მიმართებით ჩვენ გვჭირდება არა საპატიმრო სანქციები და მისი ციხეში ჩასმა, არამედ ზრუნვა იმ კუთხით, რომ ერთის მხრივ ვცადოთ, რომ ადამიანი ამ დამოკიდებულებისგან გათავისუფლდეს. ამისთვის საჭიროა ძალიან ბევრი სახელმწიფო სერვისის აწყობა, რომელიც დღეს არ არსებობს, არის დაკავშირებული სერიოზულ ხარჯებთან, საბიუჯეტო ხარჯებთან, რომელიც ამისთვის უნდა გამოიყოს და ძალიან მნიშვნელოვან ახალ პროექტებთან, რომელიც ჯერჯერობით ქვეყანას არ აქვს. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მე ასევე ვახსენე, ეს არის პრევენცია, კერძოდ ინფორმაციის მიწოდება განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, რა ზიანის მოტანა, ან სხვა ეს პროფესიონალებმა იციან და შესაძლებელია რომ სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, საპრევენციული პროგრამები იყოს საჭირო, მათ შორის სკოლის ასაკიდან, იმის თაობაზე თუ რამხელა ზიანის მოტანა შეუძლია ნარკოტიკების მოხმარებას და შესაბამისად
დაცვა მაქსიმალურად ადამიანების ამ დამოკიდებულებისგან, მათ შორის ჯანსაღი ცხოვრების წესის წახალისებით და ასე შემდეგ. ანუ თემა იმდენად კომპლექსურია, იმდენად ბევრ კომპონენტს მოიცავს, რომ არ არის გასაკვირი, რომ ძალიან დიდხანს ამაზე მსჯელობა მიდიოდა, არ არის გასაკვირი, რომ მასთან სხვადასხვაობა იყო, თუმცა დრო ამოგვეწურა ფაქტიურად და შეხვედრაზე იმყოფებოდა პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. უკვე დღის განმავლობაში გაკეთა განცხადებები და მოვისმინეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ემხრობა ჰუმანურ ნარკოპოლიტიკას ქვეყანაში, თუმცა უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, თქვათ რა პოზიცია აქვს ამ საკითხთან მიმართებაში? პირველ რიგში მისი როლი ჩვენთვის მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ შეთანხმება ამ საკითხზე გაგვიჭირდა. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტმაც და აღმასრულებელმა ხელისუფლებამაც წლების განმავლობაში ძალიან დიდ ხანს და ბევრი იმუშავა ამ თემაზე. იმუშავა იუსტიციის სამინისტრომაც, იმუშავა შინაგან საქმეთა სამინისტრომაც, იუსტიციის სამინისტრო წლებია ამ საკითხზე მუშაობს და გარკვეული პროექტი ქონდა წლებია უკვე მომზადებული აქვს. პარლამენტმაც, ამ მოწვევის პარლამენტმაც ძალიან ბევრი იმუშავა ამ საკითხზე. ვნახეთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით რა რეფორმები არსებობს, როგორ კლავდებიან ქვეყნები ნარკოტიკების პრობლემას და ასე შემდეგ. ანუ გამოცდილება ჩვენ მაქსიმალურად გავიზიარეთ ყველას და გადაწყვეტილების მიღებას ვუდგებით ძალიან დიდი პასუხისმგებლობით, ისევ საკითხის სირთულიდან გამომდინარე. რაც შეეხება პარტიის თავმჯდომარეს, მისი როლი პირველ რიგში არის ბუნებრივია და ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ის კოლეგები, რომლებსაც აქვთ ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებები და რომლებიც სრულიად სხვადასხვანაირად ხედავენ, ასე ვთქვათ, ამ რეფორმის მიმდინარეობას, ეს პოზიციები ერთმანეთს დაუახლოვდეს და გადაწყვეტილებამდე, ანუ საერთო გადაწყვეტილებამდე მივიდეთ. ნუ თვითონ მისი პოზიცია, რაც დაფიქსირდა, არის ბუნებრივია, რასაც ბევრი იზიარებს და მე მგონი ყველა იზიარებს, კერძოდ ის, რომ ნარკოტიკებზე დამოკიდებულ ადამიანს სახელმწიფომ სხვანაირად უნდა მიხედოს და არა ციხეში ჩასმით. ანუ ციხეში ჩასმა არ არის გამოსავალი და ის სერვისები, რომლებზეც მე ვსაუბრობდი, სპეციალური კომისიის შექმნა, რომელმაც ინდივიდუალურად ყველა მომხმარებლის, ასე ვთქვათ, ყველა იდენტიფიცირებული მომხმარებლის საქმე უნდა განიხილოს, უნდა მისცეს მიმართულება, უნდა გადაწყვიტოს რა ტიპის ჩარევა ჭირდება. სამედიცინო, სარეაბილიტაციო თუ ასე შემდეგ ჩართოს, თუ ეს ახალგაზრდა არის და არასრულწლოვანია, ამ შემთხვევაში უკვე ჩართოს ოჯახი და ასე შემდეგ, სოციალური მუშაკი, ნარკოლოგი და ასე შემდეგ. ანუ აი ამ სერვისების შექმნა და ამ ფორმით დახმარება დამოკიდებული პირების ბუნებრივია, რომ საერთო პოზიცია არის და მათ შორის პარტიის თავმჯდომარის მხრიდანაც ეს პოზიცია არის გაზიარებული. ეს რაც შეეხება ნარკომომხმარებლებს, საინტერესო არის ნარკორეალიზატორებთან მიმართებაში, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ. თქვენ განაცხადეთ, რომ ნარკორეალიზატორებთან მიმართებაში გუნდის პოზიცია არის ის, რომ უნდა იყოს მკაცრი მიდგომა, თუმცა დღეს გაკეთდა უკვე განცხადებები ამ საკითხთან დაკავშირებით და გაჟღერდა ასეთი ფრაზები, რომ კიდევ უფრო მეტად უნდა გამკაცრდეს ნარკორეალიზატორებთან მიმართებაში კანონმდებლობა. თუ უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით ცვლილებას? მე არ გამოვრიცხავ, ნარკორეალიზაცია რომ სერიოზული პრობლემა არის და ნარკორეალიზაცია რომ საჭიროებს სახელმწიფოსგან უფრო ასე ვთქვათ მკვეთრ პასუხებს, ამაზე მე მგონი არავინ არ დაობს. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ბოლო საპარლამენტო სესიაზე გვქონდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენა საქართველოს პარლამენტში, სადაც ძალიან დეტალურად მოვისმინეთ ძირითადად რა წყაროები არსებობს ნარკოტიკების გავრცელების, მათ შორის მაგალითად ინტერნეტის მეშვეობით გამოწერა და ასე შემდეგ სხვადასხვა ფორმები ნარკოტიკების რეალიზაციის, რომელთან გამკლავებაც საგამოძიებო ორგანოებს სხვადასხვა მიზეზების გამო, ზოგჯერ ტექნოლოგიების არარსებობის გამო, ზოგჯერ სხვადასხვა მიზეზების გამო ურთულდებათ ხოლმე. თუმცა პრობლემა მნიშვნელოვანია, მე მგონი არავინ ქვეყანაში არ დაობს იმაზე, რომ ნარკორეალიზაციასთან ბრძოლა საჭიროა და მე არ გამოვრიცხავ, რომ საქციები ნარკოტიკების რეალიზაციისთვის გაიზარდოს კიდევაც. რა თქმა უნდა, დღესაც ეს არის დასჯადი, ეს არის სისხლისამართლებრივად დასჯადი, საკმაოდ მკაცრად, საპატიმრო მუხლებით, მაგრამ იმ პროექტში, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, არ არის გამორიცხული, რომ დამატებითი კიდევ უფრო გაზრდილი სისხლისამართლებრივი ან პატიმრობის წლები, ასე ვთქვათ, საპატიმრო სასჯელები იქნას გამოყენებული. რადგან ნარკოპოლიტიკაზე ვსაუბრობთ, აქვე კიდევ ერთ საკითხს შევეხები, ეს არის კლუბი ბასიანის წარმომადგენლები, მესაკუთრეები გეგმავენ და არა მხოლოდ ისინი გეგმავენ კვირას აქციების განახლებას და აცხადებენ ასეთ რამეს, რომ ისინი არიან არსებული პოლიტიკის მძევლები. თუ გაქვთ გარკვეული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, ან თქვათ რა განცხადება შეგიძლიათ გააკეთოთ, ან რამდენად არის საფუძველი იმის, რომ პოლიტიკურ პროცესებს დაუკავშიროთ მთელი ეს ამბავი?
პოლიტიკური პროცესების ნაწილში არ ვიცი, მე რა ინფორმაციაც მაქვს არის ის, რომ გამოძიების მიმდინარეობიდან გამომდინარე გარკვეული პერიოდით გახდა საჭირო იმ ორი კლუბის დალუქვა, ასე ვთქვათ, რომელიც სადაც ჩატარდა საპოლიციო ღონისძიება, ერთ-ერთი დღეს გაიხსნა და მე როგორც მაქვს ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს და საგამოძიებო ორგანოების მხრიდან, როგორც კი ამოწურული იქნება, ასე ვთქვათ, გამოძიების ინტერესი, მაშინვე მოხდება მეორე კლუბის გახსნა. ჩემთვის ძალიან რთული არის ამის შეფასება, ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ გამოძიების დეტალებს ბუნებრივია მე არ ვიცნობ. გამოძიება სხვადასხვა რაღაცებს სწავლობს, ერთი არის ამოღებული ნივთები და მას ვთქვათ კლუბში, არ ვიცი მე რა არის კონკრეტულად ამოღებული, მაგრამ გარკვეული ოპერაცია ვინაიდან ჩატარდა ალბათ შიგნით გარკვეული დათვალიერების შედეგად რაღაც იდენტიფიცირება მოხდებოდა. მეორე არის ექსპერტიზები, რომლებიც ტარდება, მათ შორის იმ საშუალებების, რომლებიც იყო ამ საპოლიციო ღონისძიებების შედეგად ამოღებული. ამიტომ ძალიან რთული არის ხოლმე ასე სათქმელად მიმდინარე გამოძიებაზე. ანუ მიმდინარე გამოძიებაზე არის ძალიან რთული რომ ვთქვათ, ანუ არის თუ არა გუშინ უნდა გახსნილიყო კლუბი დღეს თუ ხვალ, ანუ ამის თქმა ახლა ჩემთვის ძალიან რთულია. ზოგადად ჩემი პოზიცია და ჩვენ ამაზე სხვათა შორის საპარლამენტო განხილვის დროსაც გვქონდა საუბარი. ერთის მხრივ ბუნებრივია რომ ნარკოტიკების პრობლემა სახელმწიფოებისთვის, მაგრამ მეორეს მხრივ კლუბების როგორც ახალგაზრდებისთვის, ნებისმიერი მოქალაქისთვის გასართობი და თავშეყრის ადგილის და როგორც ბიზნესისთვის რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული დემონიზება არ უნდა მოხდეს. ანუ ამის საფრთხე არსებობდა ჩვენ როდესაც საპროტესტო აქციას უყურებდით, რომ გარკვეული ასე ვთქვათ იარლიყები მიკროდათ ადამიანებს ან ადგილებს და ბუნებრივია რომ ეს სწორი არ არის. ბუნებრივია რომ ასეთი თავშეყრის ადგილები მით უმეტეს ეს არის ძალიან სწრაფად განვითარებადი, ძალიან სწრაფად განვითარდა ეს ბიზნესი პრინციპში საქართველოში და მათ შორის ევროპის ქალაქებშიც კი დაიმკვიდრა თავისი ადგილი და ბუნებრივია რომ სახელმწიფოს ინტერესი ვერ იქნება რომ ასეთი რაღაც ადგილი რომელიც ევროპისთვისაც საინტერესო არის და ტურისტებისთვისაც რაღაცა ფორმით დააზიანოს, ამიტომ მე პოლიტიკურ ნაწილზე საუბარი ძალიან გამიჭირდებოდა, თუმცა გამოძიების ინტერესებისთვის როგორც ვიცი რაღაცა პერიოდით იყო, მე ეს ინფორმაცია მაქვს ყოველ შემთხვევაში, რაღაცა პერიოდით საჭირო იყო კლუბის დალუქვა და როგორც ვიცი, როგორც კი ამოიწურება, როგორც რა წუთშიც ამოიწურება, ასე ვთქვათ ეს საჭიროებები, კლუბს არ შეეშლება ხელი საქმიანობაში, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური ნარკოპოლიტიკას შეეხება მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე რაც შეიძლება სწრაფად და მალე მოვისმენთ მართალი გუნდის ერთიან პოზიციას. დღეს ნარკოპოლიტიკის გარდა მინდა კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით მოვისმინო შეფასება, ეს არის სტრასბურგში მიმდინარე პროცესი, ხვალ საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ საჩივარზე გაიბარდება მოსმენა, პირველ რიგში მინდა ვისაუბრო მოლოდინზე, რას ელოდება თამარ ჩუგოშვილი ამ პროცესისგან. 700-მდე მტკიცებულება აქვს წარდგენილი ქართულ მხარეს, ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებები, გუშინ არაერთი განცხადება გაკეთა იგივე ისკანდერისთან დაკავშირებით, 800 კილოიანი არის უკვე ნარჩენები ნაპოვნი, ჰააგაში ჩაუტარდა ექსპერტიზა და სწორედ აი ამ ექსპერტიზის პასუხები იქნება წარდგენილი ხალხსასამართლოზე. წლებია ამ საქმეზე მუშაობა მიმდინარეობს სასამართლოშიც და საქართველოშიც ბუნებრივია, ჩვენ მხარე ვართ ამ საქმეში და ბუნებრივია რომ საქართველოს ხელისუფლება წარადგენს მაქსიმალურად ყველა მტკიცებულებას, რისი წარდგენაც კი შეიძლება რომ ჩვენი ინტერესები დავიცვათ, ქვეყნის ინტერესები დავიცვათ ამ საქმეში. ზოგადად სახელმწიფოთა შორისი სარჩელები და საქმეები სტრასბურგის სასამართლოში იშვიათობაა, ანუ ეს არ არის კი პრეცედენტულია. საკმაოდ ცოტა არის სახელმწიფოთა შორის სარჩელები, ძირითადად ვიცით რომ სტრასბურგის სასამართლო არის მოქალაქეები მიმართავენ სახელმწიფოს წინააღმდეგ, როგორც წესი დავები არის მოქალაქეებისა, ქვეყნების და სახელმწიფოების წინააღმდეგ. ეს სახელმწიფოთა შორის ეგრეთ წოდებული interstate საქმეები არის იშვიათობა, წლები მუშაობდა ამაზე, მიდიოდა ამაზე მუშაობა. იუსტიციის სამინისტრო, რომელიც არის საქართველოს წარმომადგენელი, ბუნებრივია რომ ამ წლების განმავლობაში 2012 წლიდან მოყოლებული ეს სამინისტრო ყოველ შემთხვევაში, ანუ ამ ხელისუფლების პირობებში აგროვებდა ყველანაირ მტკიცებულებას, რისი მოგროვება შეიძლებოდა და წარადგენდა სტრასბურგში ერთადერთი რაღაცისთვის. ანუ სტრასბურგის სასამართლო ბუნებრივია რომ არ არის ტრიბუნალი იმ ფორმით, რომელიც ასე ვთქვათ, ომის საქმეებს განიხილავს, მაგრამ ამ ეს სასამართლო იმ კუთხით არის საინტერესო, რომ მასშტაბური ადამიანის უფლებების დარღვევის მასშტაბურობის, ასე ვთქვათ, შესწავლა და შეფასება შეუძლია, მათ შორის საქართველოს მხარის ინტერესი არის ისიც, რომ დადგინდეს
რომ რუსეთი ამ ომისთვის ემზადებოდა გაცილებით ადრე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი რამ იქნება. წინასწარ შეფასება ძალიან რთულია და იმის თქმა რა გადაწყვეტილებას გამოიტანს სასამართლო, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ პრეცედენტულ გადაწყვეტილებაზე ვსაუბრობთ და ჩვენ ვერ შევადარებთ მას სხვა საქმეებს, იდენტურ საქმეებს, სადაც მას უმსჯელია, ყოველთვის ძალიან რთული არის ხოლმე. ასეთ შემთხვევებში გარკვეული შეფასებების გაკეთება მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რატომ არის ეს თემი მნიშვნელოვანი ემოციურ დონეზე გასაგებია და რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია რას აძლევს საქართველოს საერთაშორისო დონეზე და დეოკუპაციის მიმართულებით რაც აძლევს რა თქმა უნდა ანუ რამდენიმე მიმართულებით არის ეს მნიშვნელოვანი პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევის მასშტაბურობის დადგენა და ამის დაკავშირება რუსეთთან. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პოლიტიკურადაც ამიტომ არის პრინციპში მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა რუსეთის 2008 წლის ომზე აი ამ პოლიტიკური პასუხისმგებლობის სამართლებრივ კონტექსტში გაფორმების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო მასშტაბით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი იქნება ეს ყველაფერი. და შემდგომ უკვე მესამე კომპონენტი რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის რომ სტრასბურგის სასამართლოს როდესაც გამოაქვს გადაწყვეტილება ის ასევე ადგენს კონკრეტულ ვალდებულებებს სახელმწიფოსთვის და ავალებს მხარეს ასე ვთქვათ თუ სახელმწიფოს რომ კონკრეტული ნაბიჯები გადადგას ანუ კონკრეტულ ვალდებულებებს უჩენს და სახელმწიფოები ვალდებულები არიან რომ ვერ გეტყვით ანუ ჩემთვის არის ძალიან რთული აი სხვა შემთხვევაც რო იყოს ანუ ერთი კონკრეტული მოქალაქის სარჩელიც რო იყოს გამიჭირდებოდა თქმა მაგრამ განსაკუთრებით სახელმწიფოთა შორის საქმეებში რა შეიძლება ეს პასუხისმგებლობა იყოს და რა შეიძლება იყოს სახელმწიფოს კონკრეტულ პასუხისმგებლობას კონკრეტული ასე ვთქვათ ქმედებების განხორციელებას ავალებს როდესაც მხარი აგებს თუ ააგო ნახოთ ჩვენ უნდა ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მაგრამ კი იმედი გვაქვს რა თქმა უნდა მაიკ პომპეოს განცხადება მინდა გავიხსენო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ასეთი რამ განაცხადა მან მოუწოდა რუსეთს პირდაპირ გუშინ მოუწოდა რუსეთს რომ მან გაიყვანოს თავის ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან და არაერთი განცხადება მოგვისმენია საერთაშორისო დონეზე ლიდერებისგან, მათ შორის სახელმწიფო ლიდერებისგან რუსეთთან მიმართებაში საქართველოს კონტექსტში. თუმცა ფაქტია რომ არაფერი იცვლება, ფაქტია რომ რუსეთი პოზიციებს არ ცვლის და არის ისევ აგრესიული საქართველოსთან მიმართებაში. მაინტერესებს ეს რამ, როდის აღსრულების ნაწილზე ვსაუბრობთ. პასუხისმგებლობას და აღსრულების ნაწილზე ვსაუბრობთ. რა მექანიზმები არსებობს საერთაშორისო დონეზე, რომ რუსეთს დაკისრებული პასუხისმგებლობის აღსრულება აიძულოს? პირველ რიგში სტრასბურგის სასამართლოს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება განსხვავდება იმ რეზოლუციებისგან, რა რეზოლუციებსაც ჩვენ შეიძლება ვისმენდეთ მაგალითად სხვადასხვა საპარლამენტო ასამბლეებში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ სასამართლოს აქვს კონკრეტული შემბოჭველი, ასე ვთქვათ, ძალა და ყველა წევრი ქვეყანა, რომელიც არის ევროსაბჭოს წევრი და მიერთებული არის, ასე ვთქვათ, და ვრცელდება მასზე სტრასბურგის სასამართლოს გავლენა, ბუნებრივია, რომ განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდება იმას, რომ გადაწყვეტილებები სასამართლოს იყოს აღსრულებული. ანუ სასამართლოს კიდევ უფრო სხვა ძალა აქვს ამის თქმა მინდა ვიდრე სხვადასხვა პოლიტიკურ დოკუმენტებს რა პოლიტიკურ დოკუმენტებზეც ჩვენ შეიძლება ასევე ძალიან ბევრს მუშაობდეთ იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას ისიც სჭირდება ჩვენ ქვეყანას სჭირდება ისიც მათ შორის რომ საქართველოს ოკუპაციის პრობლემა არ ჩაიკარგოს მსოფლიოში არსებულ სხვადასხვა ძალიან ბევრ პრობლემას შორის და იყოს აქტუალური ეს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს მუდმივად ვახსენებდეთ რომ საქართველოს მარტო დატოვება ამ პრობლემაში არ შეიძლება და მუდმივად ჩვენ გვერდით უნდა იყვნენ და ასე ვთქვათ გააქტიურდნენ ამ პრობლემაში ჩვენ პრობლემის მოსგვარებაში ჩვენს დასახმარებლად ამიტომ ჩვენ პოლიტიკურ ტექსტებზეც და რეზოლუციებზეც ძალიან ბევრს მუშაობთ და ესეც აუცილებელია იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ჩვენ დაგვიდგება მომენტი როდესაც ყველაფერი რაც აქამდე კეთდება და ყველა ის დოკუმენტი რომელიც იქმნება გამოდგება როგორც სამართლებრივი ბაზა და ასე ვთქვათ რაღაცა საფეხურები პრობლემის გადასაჭრელად. ბუნებრივია რომ რუსეთთან და საქართველოს ოკუპაციის პრობლემის მოსაგვარებლად მარტივი, წამიერი და სწრაფი და ეფექტური საშუალება არ არსებობს სამწუხაროდ. ანუ სამწუხაროდ ჩვენ ამ პრობლემას ვერ მოვაგვარებთ, ვერავინ ვერ მოაგვარებს ერთი ხელის მოსმით. ის განცხადებები რომლებიც კეთდება მათ შორის განცხადება რომელიც თქვენ ახსენეთ
არის ამერიკის სახელმწიფო მდივნის და ეს ძალიან უმაღლესი პირი არის ფაქტობრივად საგარეო ურთიერთობებში როგორც ამერიკის წარმომადგენელი და შესაბამისად ბუნებრივია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი ყველაზე ძლიერი და ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი და მხარდამჭერია და როდესაც ისინი ასეთ მხარდაჭერას აფიქსირებენ და მუდმივად ხას უსვამენ რომ ჩვენი ოკუპაცია ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა მათთვისაც მნიშვნელოვანი საკითხია ბუნებრივია რომ ეს ყველაფერი გვეხმარება მაგრამ ჩვენ ძალიან თანმიმდევრულად სწორი ნაბიჯებით უნდა ვიაროთ ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციისკენ. ცოტა ხნის წინ პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მხარდაჭერილი სამშვიდობო ინიციატივა არის ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. ეს არის იმ ადამიანების დაახლოვებისკენ, ასე ვთქვათ და იმ მოსახლეობის, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობს, მათთვისაც ახსნის და იმ საშუალების მიცემა, რომ გაიაზრონ, რომ მათ საქართველოსთან, ასე ვთქვათ, საქართველოს დანარჩენ ტერიტორიასთან, დანარჩენ მოსახლეობასთან ყოფნა ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მომგებიანი არის ყველასთვის, მთლიანად მთელი ქვეყნისთვის, ვიდრე რუსეთის კლანჭებში ყოფნა, რომელიც კორუფციის და, ასე ვთქვათ, განუვითარებლობის მეც პრინციპში ბევრს ვერაფერს თავაზობს ჩვენს ამ რეგიონებს და ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს. ამიტომ კომბინაციაში სამშვიდობო ინიციატივები ჟენევის მოლაპარაკებების გააქტიურება, რომელზეც პრემიერ-მინისტრი საუბრობდა და ასე ვთქვათ, პოლიტიკური დონის აწევაც და მეტი მნიშვნელობის მინიჭებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჟენევის მოლაპარაკებები არის ჩვენთვის ერთადერთი ფორმატი, სადაც ოკუპაციის პრობლემას და პოლიტიკურ პრობლემებზე ვსაუბრობთ რუსეთთან, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით. აი იმ სამართლებრივი ბაზის შექმნა, რომელიც მე ვახსენე საერთაშორისო რეზოლუციებით, თუ სტრასბურგის გადაწყვეტილებებით, თუ სხვა სასამართლოების გადაწყვეტილებებით და თანმიმდევრული, ასე ვთქვათ, სვლა იმისკენ, რომ ჩვენი ქვეყნის მთლიანობა ერთხელაც აღდგეს. თუმცა ბუნებრივია, რომ ამას თავისი დრო, ნერვები, შრომა და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდება და მარტივი ბუნებრივია არ იქნება. ეს იქნება გეოპოლიტიკურ პროცესებზე დამოკიდებული. ამ წუთში გეოპოლიტიკური პროცესები პრინციპში რუსეთის ასე მარტივად ვერ აგდებინებს ხელიდან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს, თუმცა ჩვენი პარტნიორები ცალსახად არიან ჩვენს მხარეს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, სტრასბურგის აი ამ ბოლოს ხდომამდე უკვე სულ რამდენიმე საათი რჩება და დაველოდოთ შედეგებს. უკვე ბუნებრივია გამარჯვების იმედი. ძალიან დიდი მადლობა სამსაქმის მოგება. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვიწვევთ დრო. თამარ ჩუგოშვილი პასუხობდა აქტუალური თემის შეკითხვებს. მე მაკა ცინცაძე ვარ და ხვალამდე გემშვიდობებით.